ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების მინისტრმა დავით შავლიაშვილმა გადადგომის მოთხოვნით პრემიერმინისტრს მიმართა. მას მინისტრის მოადგილე ნოდარ ჯავახიშვილი ჩაანაცვლებს. პრემიერის თქმით, მინისტრის გადადგომა ჯანმრთელობის მდგომარეობამ გამოიწვია. რამდენჯერმე მომართა თხოვნით რომ გადამდგარიყო, მაგრამ ვინაიდან საქართველოში იყო საკმაოდ ისეთი რთული ვითარება, გამომდინარე ახალი გამოწვევებიდან, გამომდინარე ლარის დევალვაციიდან, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, რომ პირველი კვარტალი დასრულებულიყო ძალიან წარმატებულად და სწორედ მან მიიღო გაწყვეტილება, რომ დარჩენილიყო. მე მინდა აქვე დაგიდასტუროთ, რომ ახალი მინისტრი იქნება ბატონი ნოდარ ჯავახიშვილი. დავით შავლიაშვილის მინისტრობის პერიოდი დადებითად შეაფასეს მთავრობის წევრებმა. მინისტრთა კაბინეტის წევრების თქმით, სამწუხაროა, რომ მას პოსტის დატოვება მოუწია. ცვლილებები მთავრობაში ეს ნორმალური პროცესია, ხდება ხოლმე და ყველა ცვლილება არის სწრაფა უკეთესობისაკენ. ვერანაირად ამას ვერ დავასაბუთებ, იმიტომ რომ განსაკუთრებით ბოლო პერიოდში გარკვეული შექებაც იყო მისი მიმართებით, იმიტომ რომ გარკვეული თემები წამოიწია და სწრაფად მიდიოდა. ამიტომ ასეთი ინფორმაცია, რომ ის არ იყო წარმატებული და ამის გამო შეიძლება და პოსტი დაეკავებინან, ამდღოდ არ არის სიმართლესთან არის. მართველი გუნდისაგან განსხვავებით დავით შავლიაშვილს კორუმპირებულ მინისტრად აფასებენ ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში. საპარლამენტო უმცირესობის წევრების თქმით, ხელისუფლებაში კლანებს შორის ბრძოლა მიმდინარეობს და ცვლილებას სწორედ ამას უკავშირებენ. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე კორუმპირებული სფეროს მინისტრი და ერთ-ერთი ყველაზე კორუმპირებული მინისტრი, რომელსაც ჩვენ ვამხელდით თითქმის ერთი წლის განმავლობაში. მის სამინისტროს პასუხისმგებლობის სფეროში შედიოდა ის სფეროები, რომელშიც გაიფლანგა მილიონობით და ათობით მილიონი საბიუჯეტო თანხები. ნებისმიერ სქემასთან დაკავშირებით, რომელზეც იყო აქ საუბარი, სხვადასხვა ჯგუფები თვითონ მთავრობის შიგნით ლობირებენ ამა თუ იმ მიმართულებას და ბუნებრივია მინისტრის, ასე ვთქვათ, მოხსნა, კიდევ ერთხელ ხას უსვამ, თუ გადაყენება, თუ პირადი განცხადებით, ასე ვთქვათ, საფუძვლად გადადგომა, სწორედ ამის შედეგია. დაპირისპირებას გამორიცხავენ მართველი კოალიციის ლიდერები. დავით საგანელიძის თქმით, ბიძინა ივანიშვილისა და ირაკლი ღარიბაშვილის კადრები ცალ-ცალკე არ არსებობენ და ქართულ ოცნებას საერთო საკადრო რესურსი აქვს. მე ნამდვილად ვერ წარმოვიდგენია ის პიროვნება, მაინტერესებს ჩავიხედო მის გონებაში, ვინც თვლის, რომ ბიძინა ივანიშვილის კადრი, ირაკლი ღარიბაშვილის კადრი, ეს სხვადასხვა კადრებია, სხვადასხვა გუნდია, სხვადასხვა ჯგუფია, და ის ქართული ოცნება, რასაც ქვია კოალიცია, ამ კოალიციის კადრები განსხვავდება, ვთქვათ, ბიძინა ივანიშვილის ან ირაკლი ღარიბაშვილის, ასე ვთქვათ, კადრებად. მე საერთოდ არ ყოფესე, რომ ვიღაც ვიღაცის გუნდია, ვიღაც ამის გამო შეიძლება მოიშორონ, ვიღაც დაასუსტონ და ასე შემდეგ. მე ვიცი, რომ ჩვენ როდესაც გავიმარჯვეთ, ერთად მოვედით ყველა და არ ვთვლი, რომ ამ ჩვენს ხელისუფლებაში არსებობს გუნდები. კიდევ ერთი მინისტრის გადადგომა ხელისუფლების რღვევისაკენ გადადგმული მორიგინაბიჯია თავისუფალი დემოკრატების წევრის მაია ფანჯიკიძის შეფასებით. შავლიაშვილის და კიდევ ერთი ახალი მინისტრის წასვლა ჩვენ მიგვაჩნია არის ხელისუფლების რღვევისკენ გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯი. ვიღრმავებს იმ განცდას, რომ ხელისუფლებაში არის სერიოზული კრიზისი, ჩვენ მთელი ხელისუფლების გადადგომას მოვითხოვდით და ამ მიმართულებით მიდის კიდევაც საქმე. მინისტრის გადადგომასთან დაკავშირებით კომენტარი საქართველოს ექსპრემიერმა ბიძინა ივანიშვილმაც გააკეთა. მისი თქმით, მას დავით შავლიაშვილის მუშაობა პირადად არ შეუფასებია და ყოფილ მინისტრთან არსებულ კითხვებს 20-30-ის ფარგლებში შეისწავლიან. მე არ შემიფასებია პირადად, ეხლა რაც არის მედიაში, რაც არსებობს კითხვები, ჩვენ ვცდილობთ, თქვა, ჩვენი პროექტის ფარგლებშიც, როგორც გავაკეთეთ ჩვენ განცხადება, 20-30-ის ფარგლებშიც გარკვეული კვლევები ჩავატაროთ, თუ სადმე არის მინიშნება, რომ იყო ან კორუფცია, ან ნეპოტიზმი, ჩვენი მხრივ ცალკე კიდევ გავაკეთებთ გამოკვლევებს. სხვა დანარჩენი თქვენ უფრო კარგად იცით, მე არაფერი დამატებითი არ მაქვს. დავით შავლიაშვილის მუშაობით კმაყოფილი იყო პრემიერმინისტრი. ინფრასტრუქტურის ყოფილმა მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილისაგან შექება რამდენჯერმე დაიმსახურა. პრემიერის შეფასებით მისი მუშაობა ეფექტიანი იყო, რაზეც ბიუჯეტის შესრულების რეკორდული მაჩვენებელიც მიუთითებდა. გასულ წელს შავლიაშვილის უწყებამ ბიუჯეტით განსაზღვრული 1.1 მილიარდიდან 890 მილიონი ლარი აითვისა, ხოლო 2015 წლის პირველი კვარტლის გეგმა კი 107% შეასრულა. დავით შავლიაშვილი მინისტრის პოსტს გასული წლის 22 მარტიდან იკავებდა. 2013-2014 წლებში კი ის გზების დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა.